სხვანაირებს კი არ მჯერა, მაგრამ მე ჩემ მეზობელ ნათია რო არ გეცოდინება. შემიც და ლუიზაო, საჩხერეში არის ერთ ძალიან კარგი მკითხავია, ჩამავიყვანოთ. მაგის 15 ლარი ვის უჭირს? რას მეუბნება, ჩამავიყვან, ჩავახედეთ ყავაში რა ვარც არის ახლა ჩვეულებრივად და რას მეუბნება არ იცი? შექმარს საყვარელი ყამსა. რა ვხარ შენ დამახსევარი ხარ თუ მკითხავი ხარ? ნუ გზარე! მოდი შეგიცდი ამდენ. ნუ გზარე! ნუ გზარე! ხო, ამაში. მოდი აქა კაცო. მელაპარაკე მოდი ახ. რა ჩემ ქმარს მაგას მე ხარ? რაღაცა კაი თქვე მე უთხარი რაღაცა. ბიჭო, მოდი ფული არია. მოდი ახლა მოდი გაგაცნო. ჩემი ამხანაგი ზამალი, მე რა ამას მიესალმე. მოგზარე ჩემი მეუღლე. შეიძლება ქეციცნოთ ერთმანეთს. აბა, შენ ზამალის ქალბატონს. ხო, პატარა ქალაქი არის. წავედით გვეჩქარება. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ, მრავალ ახალ წელს და გაეხარა, გაეხარა ზამალი, ესე გამეხატა შენი დანახვა, აი. კარგად იყავი, კარგად. რა? ამ ყახპა ქალთან ერთად რას აკეთებდი? ახლა შენ რა იცი ვინ რა არის? ხო არ შეგაშინეთ? ტორმოზებს რო არ დაეჭირა შენ უფრო შეგეშინდებოდა. უკაცრავად, მიმბრძანდებით. მე ოთარი ვარ. ჯონის ბიძა. ძმო ბას ვიცო, ძმა, პაჭკას ბზიძამბრძანდებით. ესე, როგორ არის თქვენი ნაბოზარი ძმისშვილი, კი არ და დისშვილი კი არ და ვისი შვილი არის? ჩემი ბიძაშვილის შვილი. შენ ძმობას ვიცავა ტანჯიქს იმენა. ფესო ჩვენ გაგებთ, ხო? ტანჯიქს, რას ეკითხები ძმა? შენ ძმობას ვიცავა, რაღაცა მეექვსე ძნობა რო ასევა, სხვაზე. აგერ მოაყენეთ თუ არა მანქანა, ეგრევე მივხვდი. პაჭკას ბიძა ხო არა თქო რაღაცა. ბატონო ოთარ. რა ვიცი, ცოტა კიშენი მაქვს გაშიშებული ახლა ნორმალურად ვეხსნით, მაგრამ პროსტა, რავი, ერთს ვიტყვი რა. ჩვენ სომხეთის ციხეში დრო რო ვატარებთ. მთელი ცხოვრება მექნება მაგი გასახსენებელი და შვიდი შვილებზე მოსაყოლად ძმა. რა უღრმესი მადლობა ყველანაირად. აუ, რა მენატრება სიმა. ბიძი რა არის? ვინა? ან ჩვენთან ერთად ის და ციხეში ჩვენი ბრატი ერთი მაგარი ვაჟკაცი კაცი შეიძლება იცნოთ. მე იქ არავინ არ ვიცი. არა უშავს კაცი. ეხლა მომისმინეთ. რატო გაგაჩერეთ? მე პენსიაზე გავედი. აუ გადაახსენე. პატარა საქმე წამოვიწყე. და მჭირდება ძალიან ჭკვიანი ხალხი, რომელთაც შეუძლიათ ენას კბილი დააჭირონ. სწორ მისამართს ხართ მოსული, ჭკვიანი და ენაზე კბილის დამჭერი. იასნი სიმონ. აი ამაში კი არა. ხაი მან ვალერი. აი აგერ ბრეჟნევის კინოს შეჩერებია რას გიპასუხებ ეს დაძინები. ხა რა ქენი? სად გაიპარეთ? ვინ გაიპარე? ვალერი გაპარე. ვინ მაიყვანა ცოლად? ნატოი! ნატოი! მიეცე ახლავე ტელეფონი. ვის გაყავი გოგო ცოლად შენ? შეტეთის სკოლაში გავიპარეთო. სა მე ეს მე აღარაფერს მაკითხავი და ქალად აღარ მაგდებთ ხო? გადი გვერდზე. გადი უწოდე გვერდზე გადი. გადი. გოგო, ვალერი ხო არ გესმის? ლოგინი ხო არ გქონებია ჯერ? არა, შენ შეგეკითხება ახლა მაშინ. ხო. კარგი. კარგი, კარგი. ნუგზარის არ დაენახოთ არც ერთი. ნუგზარი არ დამენახოთა. არც ერთი. არ დამენახოთაო ნუგზარი. კარგი. ღმერთმა ბედნიერები გამყოფოთ, მაგრამ არ ვიცი რაფერ გადავიტან ამ ამბავს და რაფერ უნდა უთხრა ნუგზარის. კარგი, ამოვალ თქვარი და არაფერი იმას ხარ იცოდე. გესმა? კარგი. და გაპარულა ნუგზარი ვალერი და ნატოი. შადედის სკოლაში გავიპარეთო, აი სად მიგვეპარებოდა? გევეპარეთო ზედა გეზრულში ყოფილა. მე სამიდი ვერსა ვერ წახვალ ხვალე შენ. რატო ვერ წავალთ კაცო? რატო და მანქანა მყავს გაფუჭებული. მერე ნუგზარი, მე უთხარი ბაჭიას კაცო. ამეშვი. ბაჭიას უთხარი რა ვარ. მე ახლა ვეტყვი ბაჭიას, ხვალ დაგიწყია რატო არის ამ მდგომარეობაში ბაჭია საჭესთანო, ნუგზარი არ უნდა დაალევიო ბაჭიას და ბაჭია ყველას გშობია ერთგვარი მე გამოსული ბიჭი არის. ბაჭიას არ დავალევიო, ვალერი ქალთან არ მიუშვა, ესე იგი თქვენ მოგინდათ მე თქვენ. იო, იო. რა მინდა ახლა ისი? სასმელი მომიტანებენ. მე დავლოცავ ჩემ, მე დავლოცავ ჩემად, მაგრამ სიტყვა არ კი არა ეკუთვნის ძმა რა. რა ღავქნა? თეთრი გამოიტანე. აქ ცოტა ფულია. თქვენ ტელეფონები დამიტოვეთ და შეგეხმიანებით. ბაზარი არ არის, პროსტა კარტას ამოვაძრობ თუ არა ლუიზა შეგიჭამს ტვინს და კარგი რა, თქვენი ტელეფონები რა თუნდა? ნომრები დამიტოვეთ. ბაზარი. ტიპს რატო გადონია აქ თავში? ისე შეჩემო ტელეფონი ვისად უნდა შენი თან ნოკია. აი რავი, ჩაიწერეთ მაშინ ჩვენი ნომრები. მისმინეთ. ისე მაგარი მანქანა არის იმ. ეს ეინახე ძმა, მასტი რა პინათელი არის, იმენა რა ადამიანია ბოზიშვილი ყო სახეზე ვცნობ ძმა იმენა. ანგელოზი ბოზიშვილი. ჩემი დიდაში. ახლა ვიცი ძმა რაც უნდა ვქნა. მესამე დაიბანე? მესამე პროსტა გოდოვებინე ძმა. ჩამოკარგ ხო? გინახავს ძმა დავაგინოს იმ ვისაც მაგიქნას და ვიღაცებს შეეწევს. რა რატომ არ დავაგინო შეჩემ რა პონტი ეს? გევიკეთო ისე. მოსუნო. ეს თქვენ დამიხატეთ ხო? ალბათ რომ გავსულიყავი გაედ და მე ხა ზრდე ეცინა. არა შეჩემ მელა ედემამ დაგიხატა ბრატ. აბა რატი უღევ კაროჩე სახლი რომ დამიწო მაგ პონტი ესე ჩემ დიდი დავდი არაფერი უთხრა ხო ასე ტეხ. ეს ახლა ძმა მე ვიცი სასტუმროს გოგოებთან მეკეთა სიმონო. სასტუმროს გოგოებთან სადაც ვიათ ეს ორი ყველგან შეჩემ. რა იყო რა? ხო შეიძლება სიტყვა გაგცდეს მე რაღაცა მე ძმა აქ არა სერიოზული მიკავია შენ მაგას მიჩანისებ მაგი რანაირი ის არის ბიჭო. კი ტოპი 100%-იანი ხარ უნდა მეთქვა ბრატ. რას ვიშინებ კიდია ძმა. შენ ვეც დაამუღავ და ვეც მიხვდები სიმონ სად ვიყავით სიმონ და ახლა სად ვართ? ბაზარი არ არის კუცი ზის მეტროზე და მე მედით სასტუმროში სიმონ. მე რა ყველაფერს პირდამიგებულობ. ზოგადად გეუბნები ძმა არაფერი რო არ გაგვაჩნდა სიმონ ახლა მელეხებივით რო წევართ აქ და მაგაზე მაგ ზუსტად. აა მელეხა. იმნაირად ლაპარაკობ გეცოდინება სიმონ ხვალ სად ვიქნებით. რაღაც პატარა საქმე მაქვს წინასწარ ხო არაფერი იცი. ერთხელ ძმა ორწუთიანი მონაკვეთი პროსტა რომ სერიოზულად გაატარო სიმონ საუბარში შეგიძლია რაღაცა სერიოზული თქვა სიმონ ერთხელ მაინც. სერიოზულად თუ გაინტერესებს ბრატ ეგ კაცი ტრაქში გამოგვისვავს ედემას ვეულივით. რა ბედნიერი ხარ, ტანჯის კაცის ცნობა რო არ იცი, სიმონ. იმენა ერთხელ გამაღვიძა შენი ტვინი, პროსტა გამახედა ამ სამყაროზე რას ფიქრობ. არ გინდა მე რომ გავდიოთ ცალი თვალი ბრმა იყო. ბრმა იყო ძმა კუზანოვი, მაგრამ მთელ მსოფლიოს აზაზაებს. ხვალ დილას მანქანა არ მეიკითხო სიმონ, რაღაცა საქმე მაქვს უნდა გივიზმანო და პატარა შეხვედრა მაქვს. ზეთი ჩანს და ბენზინი არ აქვს არ მევიკითხო მე. გზა გიკვირს ბიჭო შენ ოთხი სოფელია ძმა. ეს 1000 ჯერ არის აქ ნამღავე არ ახსნა იმენ თვალი დადიო. იქნებ აბა ყოფილი აქ იქნებ კი მოდი ბაჭა გამამართვი ეს მოდი. მოდი მოდი მოდი. შენ ეჭერე მე იქ არ წაიყვან და ლუიზა ხომ გაგიგია სიყვარულსა მარ ვაუდაო მარ რა არ გამიგია ბაჭი რა არ გამიგია მაგრამ იქ არც არ წერია შენ ნუ გზარი და ლუიზას დაემალეო. მაგათი გულიც კიდე ვიკიდე მამიდა ჩემი სანები ცალკმად მეუნებიან გამარჯვებას რო ავდივარ იქანა. რა საინტერესოა ბიჭო ამ მაგას კარბურატორია რა ბიჭო. არა, არ ჭირდება კაცი. რა საჭირო? 3500 დოლარს მანქანაში ხდი იმას კარბურატორი არ მოყვა. შენ მაგ გზარე დაუძახი ახლა გამევდის კარკენი. მე რაზე დაუძახო რა რა საქმე მაქვს მალე? არ სასასვლას არ ვაპირებ მე, არავის არ ვუძახ მე, თავი დამანებე. მე ქარ შემოვალ. ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, მე მინდა დავლოცო ეს ახლად შეუღლებულები. გაგიმარჯოთ, გაგღიზღილებთ. რა ვიცი, იხარეთ და იშენეთ და რა ვიცი, ყველაფერს დაგლოცავთ და რა ვიცი, რაც ნუგზანი ვერ დაგლოცოთ, ღმერთმა და ბუნების ძალამ დაგლოცოთ. გაგიმარჯოს ნუგზარი, ეგეც ზედმეტი არის ამ არ იტყვი. რა მოკლედ გლოცავ შენეულად ცოტა ცხრა დღე გვარდა ხოლმე სიტყვის თქმა ჩამოყალიბებულად აზრიან და რა რო არ გაწყენიეთ? რო გლოცამდე და გადღინგზელე და მინდა უნახა თუ არა კი ბატონო ჩემო ვალერი. რა გჭირს ლუიზა და რა დავაშავეს კაცი თქვენ სიყვარული გაქვთ ოჯახის შექმნილი და რა მჭირს ვალერი იცი? რა ფერ გამოგვიყვანეთ ახლა ორივე ცოქმენ თითქოს ახლა ჩვენ არ გვინდა რომ თქვენ გაბედნიერებული ღმერთმა მოგაშენო და მოგამრავლო. ესე იგი ლუიზა გეშლიდათ ხელთ 47 წელიწადი. კი ბატონო. კარგი ლუიზა ეხლა რანაირი გაბრაზება იცი ხო? კიდე ყავას მოგიდო. ყავა რაც მინდა გოგო. მე მინდა რომ ჩემიანებმა პატივი მიცენ და თუ კეთება პატივისცემა შენ კუხნაში გამიკეთე ერთი რასტვარი მე ერთი შაქრი. ეხლავე მოგიდუხებ. ხომ მიდის აყვარ. მოდი ერთ სადღემზე 51. შენი ჭერი მე არ გაჩუდი. დაუძახე შენ მეუღლეს მიდი. მე საყვარელი მოდი მოდი ჩემო. დიახ. მიდი ბრძანე შენ ჩემ. მეგობრებო, ცხოვრებაში დგას რამდენიმე მნიშვნელოვანი ეტაპი. იცასხლე ეს. ამ ეტაპებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანია ოჯახის შექმნა. ჩემო ვალერ, ძლიერი მამაკაცის უკან ყოველთვის დგას ძლიერი ქალბატონი. კი, ძლიერი, ჭკვიანი და პატიოსანი რაც მთავარია. გაჩუმდი ლუიზა! ძალიან გთხოვ. დიდ პატივს მაგრამ აკადემიურობა. შენ შეგვერცახლო, გაჩუმდით ხო უთხარი, გააგრძელე, დავაი დაუშვა. გაგრძელე, თბილისი ტყვე გამიგრძელე, თბილისი. მეგობრებო, მე მინდა შეგექმნათ ღირსეული ქართული ოჯახი. ჩვენი სამშობლოსთვის მრავალი ღირსეული ქალვაჟი გაგიზარდეთ. მე თქვა დაგლოცოთ. გაიხარეთ, იღეგრძელეთ და იბედნიერეთ. ჭირიმე თქვენი. ეს გენაცვალება ჭია გულში გენაცვალები და კაკალმა. მაგის წიქას არა ბაჭი არა. ერთი წიქა რა. არ ემასქნა ახლა. ლუიზა. უტანება, უტანება, უტანება. ერთი წიქა. იგრძნო შე. ესე იგი რა არ მეგეწონა ბიჭო, ვერ დაგლოცე კაც, ხო? აა გული არა შენ რო შენ კი არ დაგლოცო. შენ მოგიტყვა კარგი. რა და შე სიყვარულისთვის კაცი იჯებოდეს, ამის არ გამიგია მე კაც. ილე გენაცვალე. სიყვარულისთვის კაცი იჯებოდეს. ბიჭმა სიმპათიური ცხოვრებისეული ბლატი გავცხოვრებ ქუდურად ყახოსკამა ბლატონი სმეცუკამი აქტივისტამ ჟიზ ვარამი რეციდივისტამ ფო ფო ფო. აჰა, ეს რა ლამაზი გოგონა მობრძანებულა, ეს გამომათვი ძმა. რა საჭირო იყო გადახდილი? არ არის პრობლემა, რავი, ეგ როგორა ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? რავი, მეც გემრიელად რა, წამობრძანდი აქეთ. აბა შევიდეთ. ეს ეს ჩვენი ნაცნობი მაგიდა. მოდი ამას მე მოგახსნი. გაგიჟდი? რად გინდოდა ამდენი რაღაც? რავი, ხვაზე ხარ. მე რა მაგას აფერი უჭირს. ხო, არ ვიცოდი ახლა მე შენ ისე ძალიან კარგადაც არ გიცნობ და რავი, მე მაგრამშიო და შენზე არ ვიცოდი რა უნდა გეჭამა და მაგ პონტში, რავი, ყველაფერი შევუკვეთე რა, მე რო არ გვეხლაფოთა რა. აბა როგორა ხარ? სხვათა შორის შენი ჩხუბი ვნახე. აა რომელი ჩემი ჩხუბი? აი ბოლოს შენი ჩხუბი. ეგ იყო ჩხუბი. ისე რა საინტერესოდ დაამონტაჟეს. ბოლოში მატო ის მომენტი რო არის ჩემი წაქცე ისე დავეცემი. ხვაზე ხა მათ ტოპია მივიდა მაგარი მთვრელი ძმაკაცებში ნაგულავები და ხო იცი ეგ რანაირი ჩხუბი იყო? ტოპე რო თავისი ძლევამოსილების დასამტკიცებლადო გადმოხტა კაროჩე ოქტაგონზე, იქ რაღაცა გამოწვევა მიიღო ბიჭმა სიმონ ეგონა რაღაცა ვიღაცებს გათიშავდა სიმონ და აგ ეს შემოკრე შენ ტოპიას ხე და შემოყარეს ის რა მოწყვეტით დევეცი. ეგ იცი რანაირი ჩხუბი იყო? მაშინ რო არის გოგო. ონგბაკში რო არის ბოლოში რო ბოლო მომენტში იმ მაღალ ზანგს რო ეუბნება, აჰა შენ ეს გამომათვი ყველაფერიო და რო შემოკრავს კაროჩე და მოწყვეტით დეცემა, ის მას დევეცი მეც. მაგრამ არა უშავს, მე მაშ უნდა ნახო. ნეტა მაგას აფე დაამონტაჟებენ. დაიკო, ინგლისური იცი? კი, ვიცი. მოდი მიწევ ერთი იმას. არ დუია შენ დედა შოთხარი, არ დუია ჩამომიღე სურჩიკები თქოსი. რო ქვია? არა, მაგდენი ინგლისური არ ვიცი. აბა ფაქიუ მეც ვიცი დაიგოს. და ბოლოს იბრუნებს თავის პილოს. გადაო. ესე შემოვა ეზოში და შეხვდებიან და კაროჩე სასწაული რაღაცა. აქ მარტო ის კი არა, ჩხუბი რო არ და რაღაცა ონგბაკი ვარსკვლავი რაღაცა ჩხუბობს ყველას ევა და რაღაც. პროსტო ამ ფილმში იმხელა აზრი დვია და იმნაირი სიყვარული დევს, რავი. ხო აზე ხარ. მაგას მე მეორე მესამე ნაწილიც აქ პროსტო ეგ უეჭველი კინოში მოვუყურე, იმ დონეზე გადაღებულია, ხო აზე. საყვარლობა. პატრონს უბრუნდები. მე წავიდეთ რა. ბოდიში. ხო. ვაიმე სულ დამავიწყდა. რესტორანში ვარ მეგობართან ერთად. კაი, ლოკაციას ჩაგექნებ და გამომიარე მაშინ, ხო? კაი. აუ. ხდება? უნდა წავიდე. მეგობარს უნდა გავყოლოდი საელჩოში და სულ გადამავიწყდა და იმდენი ხანია მაფრთხილებს, რომ რავი, ეხლა რო არ წავიდე არ გამოვა. ხო არ გეწყინება შენ? რავი. მე არ მეწყინება. რავი, მოვიდეს აგერ და მე გაგიყვანთ რა ჩემი მანქანით. არა, თვითონაც მანქანით არის. აა, თვითონაც მოძრაობს, ანუ შეუძლია მანქანით. კაი, არ მეწყინება იმ შემთხვევაში თუ მაშინ შემდეგზე მაგ შენ მეგობარსაც წამოიყვან და რავი, მეც ჩემ ძმაკაცს წამოვიყვან და რავი, გავაცნოთ რა ასე მეგობრები ერთმანეთს. კაი აზრია. კაი, მაშინ რავი, წავიდეთ. აა, მეგობარო, ანგარიში რომ მოგვიტანოთ? არა, თით თუ ქეშად. არა, ჩეჩქად. ჩემ თაქსი ბილეთი გაგაჩე ხო? ვერ ჯდება. შენ ხო მშობლელი ხარ? აბა რა ვარ? მერე. რა მერე? რავი მერე და. გეზრულში არ იმალებოდა სტალინები. ოჰო! რას მელავა რა, აბა რა გეზრულში იმალებოდა პირველ შემოსავლში, იცი ვინაა? შენც იცი, მე რა ახლა ვერ რომ მოდი რა. ეს ბიჭო კაპანაძის კაცი, ამბაკო კაპანაძის და ხო. მეფეს რუსეთი რომ მოდენდა სტალინს და იქ იყო რა არის ამბო დაცარბულობა იყო რომ არ უყვარდა თავიდან გერგი და ამ ამბაკო მალავდა მერე ამ სტალინს იმაში ჭურში და რომ მევიდა რუსეთის ხალხო აპა სად არისო სტალინი სად არისო? არა რა სტალინიო ვინ არის სტალინის დედა მომხარ ვინ არის სტალინი ამნაირი სიტყვები უთხრა და დააჭირა გაუშვა სიმოლე. მოკლედ მერე რომ მე ეგ სახლ სათავეში მევიდა სტალინი და პირველი გადაასახლა ეს ამბაკო ვინაც შეინახა ასე რომ თქვა და იმ ხალხს გადაარჩინა დღე და ამბაკოს გული დაწყდა. გული დაწყდა იმიტომ რომ ვერ გეიგო რატომ ამექცა სტალინი ასეო რა. მერე იქ გავიდა წლები 10 წელი გევიდა 20 წელი 26 წელიწადი იყო საბოლოო ჯამში იქ და სიკვდილის პირას უკვე ესე რა შეითრია ყველაფერი და იქ ციმბირში საშინელი ციხეები იყო და რო კვდებოდა ბიჭო. ასე მევიდა პირდაპირ წერილი სტალინის წერილი და შეუტანეს პირდაპირ ამბაკოს. გახედა და რას კითხულობს? სტალინი წერს პირდაპირ თავის ხელით. ამბაკო ძამიაო არ მიწყინო ესიო მეო ზღვის დასანახად გავაკეთეო და მაშინ ჩახვდა ამბაკო ვინ იყო ეს კაცი ეს იყო რაღაცა სიყვარულის გადასახლება რა. მოღვას, მოღვას. არ მოგვიდო, ვერ არ შეიძლება. რა ქალბატონი გვიზის უღრეთდა, კაცო. ვენ არ თახცე რა? და ეს ბავშვი არ არის მალარეს. რა მოდი მიხადი. ნახე ეხლა ქცივა, მაგიტო გეუბნებოდი რომ ესე ჩემი შუდული წაგიყვანდი და მიგიყვანდი თბილად, კი არ ბლატაო. ძალიან კაი დღე იყო. კიდე შევხვდეთ, ხო? იასნია უნდა შევხვდეთ, აბა. რავი, 15 წუთს ვილაპარაკეთ, ვერაფერი ვერ მოვასწარი. ხო, წესი რომ ვერც მოვასწარი. ისე მაგაზე ნუ ინერვიულებ, რა დროის მეტი რა გვიქნება, ხო არა, ღადაო, მაგიც იქნება ყველა. აა, შენი დაქალიც დაქალი. რა. ჩემი მეგობარი საბა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს, ძმა. კაი რა გვეჩქარება წავედით. კაი. კარგადო. კარგად. არავინ არ ჭირდებოდა. მე გავიყვანა. არაფერი. გაჩერდებოდა შენ რა. გამომართი. რა იყო ბიჭო? რა ეგ რა. ეს. გასწრო! ძალიან თავი ამ ჩემს ძმობას! ამას არაფერი არ ჭირს! არ გამიგო სხვა. შენ გოგო მე ვიღაცა სათამაშო გონივარ? სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდი გარ? მე გენაკლებ ბრატ. მაგაკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პერედაჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პარო და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათან. მას რა გვისმენს ბრატ? ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი რამე გინა? მოდი აქ. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ეგ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენ. ტოპე არ ასწორებს, არ უტარებს, არის ფაქტი. ასე რა. შეთესლო ვაჟა ფშაველაზე რა თქვი? რა თქვა? რა გეგონა რო გევიმართებ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი?.